ახალი სტილი თვათ ებერვალი თბილისის უნივერსიტეტის დაფუძნების თარიღია. უნივერსიტეტი წარმოუდგენელია საბუნებისმეტყველო და ჰუმანიტარული ცოდნის გარეშე. საბუნებისმეტყველო ცოდნა მე-20 საუკუნეში გარკვეული აზრით ავანგარდული იყო და ძალიან ბევრი რამ შეცვალა როგორც დასავლეთის ევროპის, ასევე მსოფლიო ისტორიაში. განსაკუთრებით ეს ითქმის ფიზიკაზე, რომელიც ნამდვილად იყო მე-20 საუკუნეში ავანგარდული მეცნიერება. ფიზიკის გარეშე და მათემატიკის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია უნივერსიტეტის არსებობა. აი სწორედ ამ თემაზე უნივერსიტეტისა და საბუნებისმეტყველო ცოდნის ურთიერთმიმართების საკითხზე, კიდევ ბევრ სხვა რამეზე ვისაუბრებთ ჰალე-ვიტენბერგის უნივერსიტეტის მეცნიერ თანამშრომელთან ლევან ჭოტორლიშვილთან ერთად. ლევან, უპირველეს ყოვლისა მინდა ჩვენი საუბარი უნივერსიტეტიდან დავიწყოთ. უნივერსიტეტი ფუნქცია და ადგილი კულტურაში საზოგადოდ და შე როგორც ფიზიკოსი, როგორც თეორეტიკოსი, ფიზიკოსი, როგორ ხედავ უნივერსიტეტში ბუნებისმეტყველების ადგილს, განსაკუთრებით ფიზიკისა და მათემატიკის. ესე დავიწყოთ. ევროპული უნივერსიტეტი და ფიზიკა და მათემატიკა ევროპულ უნივერსიტეტში. ევროპულ უნივერსიტეტში ფაქტიურად სახეს ქმნის, უნივერსიტეტის სახეს ქმნის ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტი. ესე იგი ფიზიკა და მათემატიკა არის ესე თქო ცენტრალური მეცნიერებები საბუნებისმეტყველო და ზუსტ მეცნიერებებში, იმიტომ რომ მათემატიკა არის ენა ბუნებისმეტყველების, ფიზიკა არის კი უპირველეს მეცნიერება, რომელზეც ესე იგი აგებულია შემდეგში სხვა მეცნიერებების განვითარება, იქნება ეს ქიმია, ბიოლოგია თუ ასე შემდეგ. ასე თქვათ, პრინციპში ხო ეს წამყვანი ლოკომოტივი არის საუნივერსიტეტო განათლების საბუნებისმეტყველო ეს ფაკულტეტები და ჩვენთან იყო ძალიან კარგად ეს წარმოდგენილი ამ საბჭოთა პერიოდში, იმიტომ რომ ერთგვარ პრიორიტეტ წარმოადგენდა ასე იგი ეს დარგები დროინდელი პოლიტიკური სისტემისთვის. ევროპაში ამას ინარჩუნებენ, ჯერჯერობით პრინციპში პოპულარულია, ასე იგი ახალგაზრდებს შორისაც პოპულარულია და არის მოთხოვნილება ის შესწავლეს. რადგან ევროპა ახსენეთ და საბჭოთა პერიოდი, შენ ევროპაში სამუშაოდ გადახვედი უკვე დაახლოებით 7 წელია. ხო, დაახლოებით. ამანამდე საკმაოდ დიდი ხანი თბილისის უნივერსიტეტში იყავი. როგორ შეადარებდი აი სიტუაციას, პოსტსაბჭოთა სიტუაციას საქართველოში? დღევანდელი სიტუაცია და აი რა განსხვავება, ანუ გასაგებია ჩვენ ზოგადად ვლაპარაკობთ რომ აი ბევრი რაღაც დაიმსხვრა სკოლები, გაქრა, აი ამ თვალსაზრისით როგორ შეაფასებდი ფიზიკის მდგომარეობას დღევანდელ საქართველოში? Ну მე იმედი მაქვს რომ ესე იგი ვარდნის ბოლო წერტილი ჩვენ გავიარეთ, იმიტომ რომ თქონდა ეს იყო სავალალო სიტუაცია, იმიტომ რომ ამ კოლაფსმა რაც განიცადა ყველაფერმა, ხო უპირველესად საშუალო სკოლა, იმიტომ რომ ამ განათლების სისტემა ისეთი თუ რაღაცა სკოლაში გამოტოვებ, ამას ვერ აინაზღაურებ უნივერსიტეტში. და პრობლემა ის იყო, რომ მოყოლებულია 90-იანი წლების მეორე ნახევრიდან სულ უფრო ნაკლებ და ნაკლებ მომზადებული აბიტურიენტები მოდიოდნენ ფიზიკის ფაკულტეტზე და მათ უჭირდათ ამ ესე იგი პროგრამის დაძლევა. რა თქმა უნდა, ამან განათლების დონეზე იმოქმედა და საშუალო დონე, მე ესე ვიტყოდი, საშუალო დონე დაეცა. მაგრამ საინტერესოა ის აღინიშნოს, რომ ესე იგი ყოველ კურსზე თითქმის არის დაუშვათ 10-15 ნიჭიერი სტუდენტი. ეს ყოველთვის ხდება, ესე იგი დამოუკიდებლად იმისა, რა სიტუაცია არის ქვეყანაში და მათ ჰქონდათ შესაძლებლობა მიუხედავად ამ კოლაფსის ან გრევისა, რომ აი წარმოიდგინეთ სამოქალაქო ომის დროსაც კი მანამდეც ესე იგი როდესაც უნივერსიტეტში იყო გაფიცვების სწავლა არ ფიზიკის ფაკულტეტი იყო ერთადერთი ფაკულტეტი, სადაც უწყვეტ რეჟიმში მიდიოდა სწავლის პროცესი. და მახსოვს, ესე იგი სტუდენტი რო ვიყავი 91-12 წლებში, მაშინ როდესაც ყველა ფაკულტეტი იყო ესე იგი პარალიზებული, იყო პერიოდი, როცა მარტო ფიზიკის ფაკულტეტზე ტარდებოდა ლექციები და მე მგონი, რომ ამითი პრინციპში ერთგვარად ესე იგი თავი გადაირჩინეთ, როგორც ჩვენ სტუდენტებმა, ასევე ჩვენმა პროფესორებმა, რომელიც განათლებას გვაძლევდნენ. თუმცა ეს რაღაც აბსურდს გავდა, იმიტომ რომ გარეთ ყუების უზუნიისმის და ჩვენ ვიჯექით აუდიტორიებში და ესე იგი ლექციებს უსმენდით. დღეს მაინც გონია, რომ ეს ბოლო ვარდნის ბოლო ქვედა დონე გავლილია და პრინციპში ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ ბევრს ლაპარაკობენ ახლა ევროპული სახელმწიფო. ევროპული სახელმწიფო ზუსტად ამას ნიშნავს, რომ უნდა კონდეს რაღაც დონეზე მაინც წარმოდგენილი სამეცნიერო დარგები. ეს არის განვითარების მაჩვენებელი, იმიტომ რომ
პრესტიჟის თუნდაც განმასხვავებელი ნიშანი, იმიტომ რომ სხვა განმასხვავებელი ნიშნები თამას ვერ გადავფარავთ. ეს იქნება მიღწევები სპორტში, ხელოვნებაში, რომ ფოლკლორი გონია ძირითადად ახლა, ხო? ხელოვნება და ამ შემდეგ ამითი ამას ვერ გადავფარავთ, ამას ხალბი რაღაც იდეოლოგიური ნორმები ჩვენ ამ წლებში ფაქტურად უფრო შორდებოდით ევროპას, განათლების ამ სისტემის კოლაფსის გამო უფრო და უფრო შორდებოდით და ამავდროულად ქონდა შეგრძნება, რომ ამ ევროპული ტექნოლოგიების, იდეოლოგიის, სამხედველობის შემოტანას ვაკეთებდით. აი ეს იყო წინააღმდეგობა, რომელიც ახლა იჩენს თავს. ტრენინგებზე ნასწავლი დემოკრატია და ასე შემდეგ, სხვადასხვა სოციალური სისტემებით, რომელსაც უკან არ უდგას შესაბამისი განათლების. ლევან, შენი საუბრიდან რაღაცნაირად გამომდინარეობს, რომ აი საბჭოთა ბნელ საბჭოთა ტოტალიტარიზმის პერიოდში უფრო ახლოს ვიყავით ევროპასთან, ვინმე მაშინ როდესაც გავთავისუფლდით, გავხდით დამოუკიდებლები. აი შენი დებულებიდან გამომდინარე, ეს კითხვა დამება და როგორ შეაფასებდი საბჭოთა ფიზიკის სკოლას? როგორც შენ მაინც ჩამოყალიბდი აი ამ სკოლაში, ხო? აი როგორ შეაფასებდი და რა ადგილი ეკავა აქ ქართულ სკოლას? თუ არსებობს საერთოდ ეს? Ну, ახლა ძნელია ველაპარაკო ცალკე აღებულ ქართულ სკოლაზე, იმიტომ რომ ეს ხალხი ვინც ჩვენ გვასწავლიდა, ესე იგი ფაქტურად როგორ მუშაობდა ეს სისტემა, რომ იყო რაღაც ოდნის ცენტრები. ესე იგი უნივერსიტეტში ხდებოდა განათლების მიღება საკმაოდ მაღალ დონეზე, თბილისში დაუშვათ დიპლომის დონეზე, ასპირანტურის დონეზე, შემდეგ ხალხი მიდიოდა დუბნაში ან მოსკოვში, ესე იგი ან ნოვოსიბირსკში და ხდებოდა თოდნის ცირკულაცია, ასე ვთქვათ. და საქართველოს თბილისის უნივერსიტეტი იქნებოდა ეს ფიზიკის ინსტიტუტი თუ მათემატიკის ინსტიტუტი. იყო ესე იგი მნიშვნელოვანი შედეგებიც, რითაც ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ, ასე ვთქვათ, რაღაც სტანდარტებს ყოველთვის ჩვენ ვაკმაყოფილებდით. ჩვენ არ ვიყავით შეიძლება წამყვანი, მაგრამ ვერ დავარქვით ამას ვერც პროვინციას. და თვითონ ეს სკოლა, რა თქმა უნდა, იყო უნიკალური, იმიტომ რომ გარკვეულ სპეციფიურ პირობებში ვითარდებოდა, იყო დაკვეთა სახელმწიფო დონეზე, უმაღლეს დონეზე, რომ ესე იგი სამხედრო საჭიროებით და ასე შემდეგ სჭირდებოდათ ესეთი ძლიერი სამეცნიერო სკოლა. მეორე მხრივ აი გვილაპარაკია ჩვენ ამ მოცალეობის ელემენტზე, ესე იგი თავისუფლების ელემენტი ამ კვლევარებს ჰქონდათ უფრო მაღალი, ვიდრე დღეს თანამედროვე დასავლეთში და ესაძლებდათ საშუალებას, რომ უფრო ფართო განათლება მიიღოთ უფრო სიღრმეებში. დასულიყვნენ მაგალითად დასავლეთში მოქმედებს საკონტრაქტო სისტემა, რომელიც ხშირად არის მოკლევადიანი კონტრაქტები და ამიტომ კვლევარი იძულებულია, რომ მალე ესე იგი გამოაქვეყნოს სტატია და შემოიფარგლოს ის ცოდნი, იმ ცოდნით, რომელიც გააჩნია, არ გაიღრმავოს თავის ცოდნა, იმიტომ რომ ეს ერთგვარი რისკია. კვლევა ყოველთვის რისკია, მაგრამ ამის თავისუფლების ელემენტი ჰქონდათ კვლევაში იმ პერიოდში. და როდესაც მოხდა ესე იგი ქვეყნის კოლაფსი და გადინება მოხდა კადრების კოლოსალური საბჭოთა კავშირიდან, ძირითადად რუსეთიდან, 100,000-მდე მეცნიერ თანამშრომელმა დატოვა ქვეყანა. ეს არის უპრეცედენტო რიცხვი ტვინების გადინების თვალსაზრისით. საბჭოთა რეზიდენტები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სოფლიოს თითქმის ყველა წამყვან უნივერსიტეტში, წამყვან პოზიციებზე, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმიტომ რომ ამერიკა იყო ქვეყანა, რომელმაც ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, შევსება მიიღო ამ შემთხვევაში საბჭოთა კადრებით. რა თქმა უნდა, იყო ამ მეცნიერებაში ეს იდეოლოგიური მომენტი, რომელიც ცალკეული დარგების განვითარებას აფერხებდა, იქნებოდა ეს კიბერნეტიკა თუ გენეტიკა და ბიოლოგია და ასე შემდეგ. და ეს ძაღს ასმევდა ასევე ფიზიკის განვითარებასაც, მაგალითად კიბერნეტიკის განვითარების შეფერხებამ გამოიწვია ის, რომ ინფორმატიკაში და გამოთვლილ ტექნიკაში საბჭოთა კავშირი ჩამორჩა. და მეორე მხრივ ამან ესე კომპენსაციის მექანიზმი გამოიწვია თეორიულ ფიზიკაში, იმიტომ ხალხი იძულებულიყო ანალიზურად დაეთვალა ყველაფერი, რასაც დავშვა დასავლეთში თვლიდნენ გამოთვლილ მანქანებზე. ამან თეორიის განვითარებასაც ერთგვარი ბიძგი მისცა, ასე ვთქვათ, მათემატიკური მოდელირების და თეორიული აპარატის განვითარების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ცნობილი ლანდაური ლიფშიცის ატომური, სწორედ საბჭოთა კავშირში დაიწერა, ეს არ არის შემთხვევითი. ხო, არ არის შემთხვევითი. ეს არის თეორიული ფიზიკის სრული კურსი, იდეა ამ კურსის შექმნის იყო ის, რომ ესე იგი ლანდაური, როდესაც ატარებდა მიღებას ასპირანტების თავის ინსტიტუტში, მან შეიმუშავა პროგრამა საკანდიდატო მინიმუმი და თვლიდა, რომ ნებისმიერმა თეორეტიკოსმა უნდა ჩააბაროს
ეს მინიმუმი რომ მომختارიყო მასთან სამუშაოდ. ამის მიხედვით დაწერა პირველი რამოდენიმე ტომი, შემდეგ ეს კურსი გაფართოვდა, გაფართოვდა, მთელი მისი მოწაფეები და სკოლა მუშაობდნენ ამაზე. Და ბოლოს მიიღო საკმაოდ სრულყოფილი და ფართო ფორმატი. Ეს არის ატომეული თეორიული ფიზიკის, რომელიც თითქმის მთელ დარგს ამოწურავს და პრინციპი ამ კურსის აგების ის არის, რომ უნდა იყოს მასში მხოლოდ ძალიან უნივერსალური და ასე ვთქვათ, დიდი მნიშვნელობის კონე ფიზიკაზე ლაპარაკი და არა კონკრეტულ რამე გამოვლინებაზე კონკრეტული მოვლენების. ეს გამოწვის დღესაც სულ პრეზიდენტობა და დღესაც ესე იგი გამოიყენება ფართოდ, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ. Თუმცა იმ პოსტსაბჭოთა პერიოდში გარკვეულწილად სტუდენტებს უკვე უჭირდათ ამ კურსთან მუშაობა, იმიტომ რომ საკმაოდ შრომატევადი კურსია. გამოდინარე ასეთი სიტუაციიდან შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს ფიზიკაში ახალი იდეები იბადება ძირითადად დასავლეთში და ალბათ შეერთებული შტატები გარკვეულწილად ავანგარდიც არის, ხო? შეერთებული შტატები არის ავანგარდი, მე ვიტყოდი, რომ ცოდნა იბადება თავებში, ასე განსაკუთრებული ადამიანების და ეს თავები შეიძლება იყოს პრინციპში ყველგან, სადაც არის აზროვნების და მეცნიერების ტრადიცია, ესე იგი დიდი იდეების და დიდი თეორიების შექმნა პრინციპში ეს არ არის დეტერმინირებული აქტი, რომელიც შეიძლება ნორმატიული აქტებიდან, მეთოდებიდან, ხერხებით დავაჩქაროთ და ვაკონტროლოთ. ეს ხდება მაინც შემთხვევითად, ეს ვის რა მოუვა თავში და როგორ გავლენას მოახდინეს მეცნიერებაზე, ეს არის სრულიად შემთხვევითი. არის რა თქმა უნდა კარგი ლაბორატორიები, სწავლის პროცესი, ეს უზრუნველყოფს მაღალ, ძალიან მაღალ საშუალო დონეს, ასე ვთქვათ, მაგრამ ის რაც საუკუნეებში რჩება, ხო? ეს მაინც არის ხვით ოძებული ტალანტი და მაგას ვერანაირად ვერ აღწერთ. ისე ვაი ბროსკი სიტყვები გამოსანდა, როდესაც მას მოსამართლემ გითხარ, მაგრამ საერთოდ გასწავლოთ ლექსებს და აიადმოსვლეთ ალ ბოგა. ხო, რაღაც მაგდაგვარია ესე იგი. ლევან, ეხლა მინდა ესეთი შეკითხვა დააგისვა. მე საუკუნის კულტურაში მთლიან დრო ავიღოთ დასავლურ და არამარტო დასავლურ კულტურაში, მაგრამ ჩვენ მაინც ეხლა ევროპაზე და დასავლურ კულტურაზე ვლაპარაკობთ. ფიზიკამ ძალიან დიდი როლი შეასრულა. კულტურის ნაწილი გახდა შეიძლება ასე ითქვას. არა მარტო იმაზე, რომ დიდი გავლენა მოახდინა ფილოსოფიაზე, არამედ შეიძლება ითქვას ლიტერატურაზეც, ლიტერატურაში გაჩნდა მთელი თემების თემები, ასე ვთქვათ, მარტო იმას არ გულისხმობ, რომ აი დეურემანტეს ფიზიკოსები და ასე შემდეგ, არა. და ნუ ესე რომ შევხედოთ, მე-20 საუკუნეში ფიზიკა იყო ავანგარდული მეცნიერება ნამდვილად. აი დღეს რა სიტუაციაა ამ თვალსაზრისით? დღეს მე მაინც ვთვლი, რომ ნუ ფაქტია, ეს უფრო ასე ვთქვათ, ავანგარდული მეცნიერების როლში უფრო ალბათ ბიოლოგია და ბიოტექნოლოგიები. სხვაშორის ამაზე 60-იან წლებში იყო ლაპარაკი, მე მახსოვს, აი 70-იან წლებშიც, რომ ცნობილი ფიზიკოსებიც და მათემატიკოსებიც ამბობდნენ, მაგალითად კაპიცა, კარგად მახსოვს, რომ ამბობდა პეტრ კაპიცა, რომ მე 21 საუკუნე იქნება ბიოლოგიის საუკუნე. ხოთაშორის იყო ესეთი არაჩვეულებრივი ფიზიკოსი ვიტალი გინზბურგი, რომელიც გარდაიცვალა ნობელის პრემიის ლაურეატი, რომელიც მუდმივად გამოსონდა ბროშურის სახით ესე პატარა წიგს, ესე იგი რა არის საინტერესო ფიზიკაში და მუდმივად ანახლებდა ამ ბროშურაში, ქონდა ახალ-ახალი რაღაცა და მისი პოზიცია იყო, რომ პრინციპში ძალიან ბევრი რამე გაკეთებულია უკვე მეცნიერებაში და ჰეროიკული პერიოდი არის უკან. ესე იგი მეცნიერების დასასრულის იდეა ხშირად ჩდებოდა ხოლმე საზოგადოებაში, მეცნიერებაში. მაქს პლანკს თავისი მასწავლებელი ეუბნებოდა, რომ ფიზიკა თითქმის დამთავრებულია, ასე იგი ორი პრობლემა არსებობს მხოლოდ, ეს შავი სხეულის გამოსხივებაო და სინათლის ფიზოს და მილიკენის და ეს სინათლის სიჩქარესთან დაკავშირებულიც და მერე ამ ერთი პრობლემიდან ამოიზარდა კვანტური მექანიკა და კვანტური ფიზიკა, მეორე პრობლემიდან ფარდობიტობის თეორია. ასე ვთქვათ, ამ დამთავრებულობის განცდა ხშირად იყო საზოგადოებაში. ერთგვარი განცდა იმისა, რომ ყველაფერი უკვე გაკეთებულია და რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ესე იგი ეს არის ხოლმე ინტერპრეტაცია, ერთგვარი პოსტმოდერნი მეცნიერებაში. თუმცა ამის შემდეგ ამ ფაქტების დაგროვების, გადახარშვის და ასე ვთქვათ, კრიზისის შემდეგ იბადებოდა რაღაც ახალი. მაგრამ დღეს მაინც მე მაინც უფრო ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ 21 საუკუნე იქნება ბიოტექნოლოგიების საუკუნე და ფიზიკის გავლენა საზოგადოებაზე უფრო განპირობებული იყო არა იმ თეორიული შედეგებით, არამედ ტექნოლოგიური რევოლუციით და
ბიოლოგიას მოყვება ბიოტექნოლოგიური რევოლუცია, რომელსაც ასევე ექნება თავის ეთიკური პრობლემები, ისევე როგორც კონდა ფიზიკას. ფიზიკას, ხო, ახლა ატომურის ბომის ნაცვლად იქნება ან კლონირება, ან გენეტიკური მოდიფიკაცია. ძალიან საინტერესო რამ ახსენეთ, სხვა შორის ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია ჰოლივუდი როგორც თანამედროვე მითების ფაბრიკა, ხო? თუ 60-იანი 70-იანი წლები, 80-იანი წლები იყო დაარამართო ჰოლივუდში, არა, ბირთვული აპოკალიფსის სურათები იხატებოდა. დღეს წინაპლანზე მოდის ბიოლოგიური აპოკალიფსის თემა, დაუშვათ იქნება ეს ეპიდემია თუ იქნება ეს მუტაცია, მაგრამ არის კიდე ერთი თემა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ფიზიკის როლი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დღესაც, თქვა ასე ამ მითოლოგიაში. ასტროფიზიკის, კერძოდ კატასტროფების თემა, ხო? და თანამედროვე აპოკალიფსი ძალიან ხშირად უკავშირდება სწორედ ამ NASA-ს თემას, შეიძლება ასე ვთქვათ, ძალიან გასაგებია რას ამბობ. მე ამას ვიტყოდი, პრინციპში მე თვლი, რომ ეს უფრო მონოპოლარული სამყაროს შედეგია, იმიტომ რომ დღეს ამერიკა, ასე ვთქვათ, არის ლიდერი, ჰეგემონი სახელმწიფო, ბირთული თემატიკა, ანუ ასე შემდეგ ცივი ომის თემატიკა არ არსებობს და შეიძლება ცუდი მაგალითად, მაგრამ უნივერსალური მტერის ძებნა შეიძლება მარტო ამ ცივილიზაციის გარეთ, იმიტომ რომ ცივილიზაცია ასე თუ ისე კონტროლირებადია და ვინც არ არის კონტროლირებადი, იმის რაც გამოცხადებაც ასე თქო არაკორექტულია და ხდება ხელოვნური ასე. ანუ რატო შეიძლება ალეგორიული სახით მაგალითად 300 სპარტელი რო ავიღოთ და გასაგებია, ხო, იქ სამიზნე ვიც არის. ნუ ხდება ასეთი, რა თქმა უნდა, მითოლოგიის შექმნა ახალის, საფუძველიც რა თქმა უნდა ამას აქვს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა შედეგს გამოიღებს ეს ბიოტექნოლოგიური რევოლუცია კაცობრიობის მომავალზე 100 წლის შემდეგ, იმიტომ რომ ბევრი რამე ხდება უკვე პროგნოზირებადი, გათვლადი და კონტროლირებადი. ესე იგი, ადამიანი თავისი არსებობის განმავლობაში თითქოს ადამიანის პრობლემები დაკავშირებულია იმასთან, რომ ის ამოვარდა ბუნებრივი განვითარების პროცესიდან, ხო? და ეს ბიოტექნოლოგიური განვითარება კიდევ უფრო დაგვაშორებს ჩვენ ამ ბუნებრივ მდგომარეობას, ასე თქო, და ამას რა პრობლემები მოყვება ეთიკური, ამის განჭვრეტა ჯერ არ შეგვიძლია. Ну, ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც რაღაცნაირად ჩანს, რომელიც დაკავშირებულია კლონირებასთან მაგალითად, ხო? ეს კლონი არის ჩვეულებრივი ადამიანი, ისეთივე ეთიკის ნორმების სიმცეში უნდა მოექცეს თუ არ უნდა მოექცეს, ამაზე უკვე არის სერიოზული ლაპარაკი. ასევე პრინციპში ის რაც ხდება აი დნმ-ის გაშფროსთან დაკავშირებით, ხო? Ну, როცა ვლაპარაკობთ, რომ ბევრი რამის კორეგირება შეიძლება, ფაქტიურად თანამედროვე ევგენიკასთან გვაქვს საქმე, არა? ხო, ძალიან ბევრი ამბობს, რომ მაგალითად წინამდეგია გენმოდიფიცირებული პროდუქტების, ხო, მაგრამ ბევრი პრეპარატი თვითონ ადამიანის გენეტიკურ სისტემაზე მოქმედებს და გენზე ახდენს გავლენას და ამის წინამდეგი ვერავინ გამო, როცა სამედიცინო ჩვენებით კეთდება. მე მაინც ფიქრობ, რომ არც ერთ ფუტუროლოგს არ შეუძლია იმის წარმოდგენა, რა იქნება 100 წლის შემდეგ ამის ამ თვალსაზრისით, ამბობ, იმიტომ რომ ბიოტექნოლოგიური რევოლუციის გაცილებით უფრო დიდი გავლენა შეუძლია მოახდინოს ჩვენ არსებობაზე, ვიდრე იგივე ტექნიკურ რევოლუციას, ინდუსტრიულ რევოლუციას ან ასე შემდეგ. ეს კი შეიძლება ვთქვათ, რომ თუ მე-20 საუკუნე იყო ფიზიკის საუკუნე, დადგა 21 საუკუნე, რომელიც არის ბიოლოგიის საუკუნე, ფიზიკის ჰეროიკული ეპოქა წარსულში ჩაბარდა. მოხდა რაღაცნაირად ნორმალიზაცია. ხო არ ჩდება ესეთი შანსი, რომ ფილოსოფიურად შეხედონ ფიზიკოსებმა თავიანთ სფეროს, მოგახსენება გაჩნდა ესეთი დარგი მეცნიერებისა, ფილოსოფიისა, როგორც არის ეპისტემოლოგია, რომელიც იქცა მეცნიერების ისტორიად. აი ამ თვალსაზრისით რო შევხედოთ ფიზიკას. ხო, მაგრამ ეს ყოველთვის იყო პრინციპში, იმიტომ რომ თუ ფიზიკა თანამედროვე იწყება ნიუტონიდან და ნიუტონი რაღაც თვალსაზრისით პირველი ეპისტემოლოგიც იყო, იმიტომ რომ ესე იგი, რა ტრაქტატი რაც მან დაწერა და არქო ნატურალური ფილოსოფიის საწყისები. ეს ყოველთვის ახდა, ასე ვთქვათ, ფიზიკის განვითარებას ამ ასე რეფლექსია და ისტორია. რეფლექსია, გააზრება იმის ზირაკეთება. მაგრამ მე მაინც თვლი, რომ ფილოსოფია, ფილოსოფია, ფიზიკა, ფიზიკა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ფილოსოფიის მთავარი სამიზნე მაინც არის ადამიანი და მასთან დაკავშირებული პრობლემები, ხო? თუმცა ლევან, რო დავაკვირდეთ მე-19 საუკუნეს, მე-18 საუკუნეს, ფილოსოფიის ისტორიას რო გადავხედოთ, არა, ერთი ძალიან საინტერესო ტენდენცია ჩანს. თავიდან როცა ისახება ახალი ევროპული ფილოსოფია, ხო,
რენე დეკარტის სახელთან დაკავშირებული და შემდეგ ლაიბნიცის. ხედავთ, რომ არის ძალიან სერიოზული კავშირი მათემატიკასა და ფიზიკასა და ფილოსოფიას შორის. Ну, კანტის ჩათვლით და უკვე ჰეგელის შემდეგ ნიცშეთან იწყება რაღაცნაირად, თქვა და ასე მე ამასში დავარქმევდი ფილოსოფიის ჰუმანიტარიზაცია. ეს რაღაცნაირი ალქიმიური კავშირი თუ ქორწინება ფიზიკასთან და მათემატიკასთან ნელ-ნელა მეორე პლანზე გადადის, განსაკუთრებით ეს ჰაიდეგერთან ჩანს და უკვე თანამედროვე პოსტმოდერნი, უკვე აი რიჩარდ როტე ერთ-ერთი თანამედროვე ფილოსოფოსი პირდაპირ ამბობს, რომ აი ეს კავშირი უკვე წარსულია, დღეს ფილოსოფია იქცა ლიტერატურად და რეალური ალიანსი არის ლიტერატურასა და ფილოსოფიას შორის. ხო, ეს დაშორება მე მგონი ორ მხრივი იყო, იმიტომ რომ იგივე პერიოდში, ასე ვთქვათ, ფიზიკამ გამოიცვალა თავისი ენა, ესე იგი ნიუტონიდან მოყოლებული ფიზიკის ენა გახდა მათემატიკა. ხო, და ამის შემდეგ ფიზიკის ენა გახდა, ასე ვთქვათ, ზუსტი ენა. განსხვავება ის არის დაუშვათ ბუნებრივ ენებსა და ხელოვნურ ენებსა შორის, რომ მათემატიკა არის სპეციფიური ერა, რომელიც საშუალებას აძლევს ჩვენ, ასე ვთქვათ, დავეფლოთ ზუსტ ცოდნას. ანუ ხოლმე რო ვთქვათ, მათემატიკა არის წმინდა ენა, როდესაც ენის გარკვეულ ელემენტებს გარესამყაროში არ შეესაბამება. მაქსიმალურად დაშორებული, მაქსიმალურად დაშორებული, ასე ვთქვათ, ლიტერატურას, ფილოსოფიას და ჩვეულებრივ მეტყველებს ენას. ამან გამოიწვია, მე მგონი, დაშორება უფრო და ბუნებრივია ახლა ფილოსოფია, რომელსაც არ გააჩნია ესეთი უნივერსალური ენა, არ აქვს პრეტენზია სიზუსტეზე და ასე თქო იდეის წარმოება, საზრისის წარმოება მაინც უფრო მეტაფორის ფორმით ხდება, ხომ, ვიდრე ან ემპირიული დაკვირვებით ან რაღაც ლოგიკური კონსტრუქციით, უფრო და უფრო გადაიხრება ლიტერატურისაკენ. და ეს დაშორებას ალბათ კიდე იმან შეუწყო ხელი, რომ ამ ცოდნის დაგროვების პარალელურად გახდა ნათელი, რომ ერთი ადამიანის ტვინში შეუძლებელია ყველაფერი ერთდროულად ეტეოდეს, იმიტომ რომ ადამიანი არ განიცდის ასე სწრაფად ევოლუციას, ინფორმაცია კი გროვდება და არათუ ფიზიკის და მათემატიკის და ფილოსოფიის გამიჯნა, უკვე თვითონ ფიზიკის ან მათემატიკის ცალკეულ დარგებში მომუშავე ხალხს აღარ ესმით ხშირად ერთმანეთი, ეს ვიწრო სპეციალიზაციის მომენტია. და სხვადასხვა ტარკოვსკი ამბობდა მაგაზე, რომ მე აგნოსტიკოსი ვარ, რომ შემეცნების თვალსაზრისით, იმიტომ რომ რაც უფრო დეტალებში ვსავლობთ რაღაცას, მით უფრო ძნელია ჩვენთვის მე მთლიანობაში აღხმავ სურათისო და რაღაც მაგას ვაკვირდებით ახლა ჩვენ, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია დღეს ადამიანი, ვისაც კონდეს სრული წარმოდგენა, სრულყოფილი ღრმა წარმოდგენა იმაზე, თუ რა კეთდება. ყველა, ასე თქვა, თავის ვიწრო თვალსაზრისით უყურებს სამყაროს. და ამ თვალსაზრისით მოდი დავუბრუნდეთ ისევ, რითიც დავიწყეთ, უნივერსიტეტი. როდესაც ევროპული უნივერსიტეტი წარმოიშვა, ისახებოდა, ეს არის მე-10 საუკუნე, მოგესწრება მე-15 საუკუნეები, მაშინ იყო სამი მთავარი ფაკულტეტი. ეს იყო თეოლოგია, ისტორია ნატურალის, ფართო გაგებით ბუნებისმეტყველება, უფრო ვიწრო გაგებით მედიცინა და მესამე იურისპრუდენცია. მართლაც ეს სამი ისეთი სფეროა, რომელიც ყველა დროში ჭირდება ნებისმიერ სახელმწიფოს, ხო, ჭირდება კანონები, ჭირდება ლეგიტიმაცია, ჭირდება პოზიტიური ცოდნა. ამის მერე ევროპულმა უნივერსიტეტმა ძალიან რამდენიმე ფაზა გაიარა, მე 19 საუკუნეში ჩამოყალიბდა ახალი იდეა, მოგეხსენება ჰუმბოლდტმა, როდესაც ბერლინის უნივერსიტეტის რექტორი გახდა, ჩამოყალიბა ეს იდეა, რომ უნივერსიტეტში უნდა არა მარტო უნდა გადაიცემოდეს ცოდნა, არამედ უნდა ახალი ცოდნა იქნებოდეს და რომ ლაბორატორიული მუშაობა, ლაბორატორია უნდა იყოს უნივერსიტეტში. რომ უნივერსიტეტი ამავე დროს უნდა იყოს ბაზა ახალი ცოდნის შექმნისა. რამდენად ცოცხალი გეჩვენება ეს იდეა ჰუმბოლდტისა? არის თუ არა ეს იდეა ახალი ევროპული უნივერსიტეტის მნიშვნელოვანი შენთვის როგორც ფიზიკოსისთვის? რასაკვირველია, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ცოდნის გადაცემა ყველაზე კარგად შეუძლია იმას, ვინც ამ ცოდნას თვითონ ქმნის. განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას მაღალ კურსებზე, იმიტომ რომ სადაც პედაგოგიური ტალანტის ერთგვარად მნიშვნელობა გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ამ თანამედროვე მეცნიერების იდეების და ინფორმაციის ფლობა, იმიტომ რომ ესე იგი თუ პირველი კურსის, მეორე კურსის სტუდენტს უფრო სჭირდება ის, რომ ვინმე მაუხსნას კარგად ეს კლასიკური ცოდნა რაც არის დაგროვილი მაგისტრატურის დონეზე ან ასპირანტურის დონეზე, უკვე სტუდენტს სჭირდება ჩართულობა ამ ცოდნის წარმოქმნის პროცესში. და პრინციპში ახლა ამერიკას თუ ავიღებთ, იქ ძირითადად უნივერსიტეტებთან არის სამეცნიერო ინსტიტუტები ინტეგრირებული და ჩვენი რეფორმის იდეა რაც განხორციელდა, ალბათ ესეც იყო, რომ მოხდარიყო კვლევის და სწავლის უფრო დაახლოება ერთმანეთთან. თუმცა მანამდე ჩვენთანაც იყო საკვლევი ლაბორატორიები, სადაც მიმდინარეობდა კვლევა.
მაგრამ პარალელურად იყო ასე თქვათ აკადემიის სისტემა, რომელსაც ბევრს მოსწონდა, ბევრს არ მოსწონდა. რომ საერთაშორისო გერმანიაში დღესაც არსებობს ესეთი აკადემიის სისტემა, არსებობს მაქს პლანკის ინსტიტუტების სისტემა, სადღაც 60-70 ზუსტად არ მახსოვს ინსტიტუტია, მთელი გერმანიის მასშტაბით ყველა დარგს მოიცავს. და მათ სწორედ საპირისპირო პრინციპია, რომ ხალხი, ვინც იქ მუშაობს, გათავისუფლებულია ყოველგვარი სწავლებისაგან და ითვლება, რომ აქტიურად მომუშავე მეცნიერი უნდა იყოს გათავისუფლებული საათობრივი დატვირთვისგან, რომ მეტი დრო ჰქონდეს კვლევისთვის. ესეთი მიდგომაც არსებობს პარალელურად. ასე თქვა, უნივერსალურ ბუნებაში არაფერი არ არის და ამას ხშირად ნეგატიური შედეგები მოაქვს, როდესაც ჩვენთან ხშირად საკმაოდ პრიმიტიულად ესმით, რომ არის რაღაც უნივერსალური მექანიზმი, რომელიც კალკით გადმოტანით შეიძლება განახორციელო ყველაფერი, ესე მარტივად ყველაფერი არ კეთდება. ტრადიციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და იქ სადაც იყო კვლევა უნივერსიტეტის გარეთ, მის ლიკვიდაციას არსად არ აკეთებენ. იგივე აღმოსავლეთ ევროპაში კიდევ არსებობს აკადემიის სისტემები, ინსტიტუტები და იქ პარალელურად მიმდინარეობს კვლევა. მე ესე ვთვლი, რომ ორივე მოსაზრებას აქვს არსებობის საფუძველი, იმას, რასაც ჰუმბოლტი ამბობდა და იმას, რაც მაგათად მეცნიერებათა აკადემია ახორციელებდა, როდესაც კვლევა იყო ძალკე იზოლირებული და პირდაპირ არ იყო დაკავშირებული სტუდენტების სწავლებასთან დაბალ კურსებზე.